ეს არის ახალი ცხრაზე განვაგრძობთ გამოშვებას. მოკლეს თუ ზღვაში დაიხრჩო მსახიობ გიორგი ფოჩხუას გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. ოჯახს დახრჩობის ვერსიის არჩევა და მკვლელობაზე საუბრობს. ამ ვერსიას ახლობლები ექსპერტიზის შედეგებითაც ამყარებენ. ცხედარს სახისა და ყელისარაში ძალადობის კვალი ეტყობა. ზუგდიდის თეატრის მთავარი რეჟისორისა და მსახიობის გვამის ღვამ გუშინ ანაკლიაში გამორიყა. მსახიობის ოჯახი დარწმუნებულია, რომ გიორგი ფოჩხუა ანაკლიის სანაპიროზე მოკლეს, შემდეგ კი გაშიშვლებული ცხედარის ზღვაში გადააგდეს. ეჭვი მკვლელობის შესახებ ცხედარზე ძალადობის კვალის ნახვის შემდეგ ამყარდა. მასთან ერთად იყო რამოდენიმე სხვა ადამიანიც, ანუ ერთის გაკეთებული ის ერთი ამას ვერ წაათრევდა ადამიანს ესე. მერე სხვაში ყავს ჩაგდებული, გააშიშვლეს. ნუ გააფრთხილდა, რომ იბანავა და ჩაიხშვა, არანაირი ფანაობა იქ არ ყოფილა. ცხედარს ესე იგი ერთი თვალი ჰქონდა ჩასიებული. ჩავაცვით ჩვენ, ნათესავი ვართ ახლა ეს. ხოდა ერთი თვალი აქვს და პატარა კისერზეც ეტყობა რაღაც. ძალა თითქოს და კვალი. გამოძიებას მომხდარზე კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია. სამართალდამცველებისა და ოჯახის ახლობლებისთვის არც 14 ივლისს გვია ღამი ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა ცნობილი. უპასუხოდ რჩება კითხვა, როგორ დაიღუპა ახალგაზრდა მსახიობი. ყოფილა შემთხვევები, როდესაც სცენაზე ქონდა, გახსოვს როდესაც სცენაზე გვაჭრი. აი თომარ მასკინძის ეკატეციის. ეს ვიდეო 2011 წლის ნოემბერშია გადაღებული. ზუგდიდის შალვადადიანის ახლობის თეატრის მსახიობი იმაზე წუხდა, რომ კულტურული ტრადიციების მქონე ქალაქს თეატრი თავზე ენგრეოდა. ჩემი მოსვლიდან დაახლოებით 10 დღის შემდეგ დამირეკა და მითხრა, რომ მე ზუგდიდში მომდივარ, რადგანაც მე ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქიო და მისი მოსვლა იყო უდიდესი ნათელი. სინათლე შემოქონდა. ეს იყო ადამიანი, რომელთანაც საერთოდ ვერ ვაკავშირებ ვერცერთი ჩვენგანი სიკვდილს და საერთოდ იმ აზრს, რომ გიორგი ფოჩხუა ჩვენ შორის აღარ არის. შეიძლება ის თვლიდა, რომ რაღაცნაირად წარმატებას აღწევდა იმ საქმეთ, რასაქმესაც აკეთებდა ბოლო ხანებში, მაგრამ არამარტო მე, არამედ მთელი მეგობრები ალბათ ფიქრობდით, რომ მისთვის ეს ბევრად ცოტა იყო, ვიდრე იმსახურებდა. მსახიობს მშობლიურ ქალაქში 21 ივლისს დაასაფლავებენ. და ახალი ინფორმაცია, რომელიც გიორგი ფოჩხუას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ვრცელდება, ცნობილი გახდა იმ ადამიანის ვინაობა, რომლისთან ერთადაც მსახიობი ბოლოს ნახეს. ის ბექა ცობეხია, რომელიც მომხდარის შემდეგ აღარავის უნახავს. სააგენტო პირველის ინფორმაციით, საქმესთან დაკავშირებით პოლიცია ახლა სწორედ ამ ადამიანს ეძებს.